აბა ეხლა ნახოთ როგორ ემოციონალობა. ეხლა რა ხდება მომწერეთ, მოდი გელოდებით თავიდან შემოდით. და ვცადოთ ჩვენი ვეცადოთ მაინც. ჩვენ მაინც ჩვენი ვეცადოთ. აჰა, ნანა, ხედავთ. მომწერეთ, აბა ეხლა თუ ნორმალურია, იმიტომ რომ წეღავს საერთოდ ხმა გაითიშაო. მარიკა, ხედავ. ველოდები აბა შეტყობინებებს. თუ არა და ისევ რაღაცას შევცლი. ისმის იყოს ხმა, ლალი, მადლობა, მადლობა. ხარვეზებით ისმის ისევ? თუ ნორმალურია. ესე იგი, ნორმალურია. კარგად ისმის, მადლობა მარია. მადლობა, მაპატიეთ ამ ხარვეზებისთვის, მაგრამ რა ვქნათ, ხადახან ხდება ხოლმე. ესე იგი, ვინც პირველად ვნახავს, გავიმეორებ, ხო, რომ მე ვარ ინგა ბლესი, ფსიქოლოგი, კოუჩი, ეზოთერიკოსი, ენერგოტრენერი, RPT თერაპევტი, IBL აკადემიის დამფუძნებელი და ბევრი საინტერესო პროგრამის ავტორი და წამყვანი. ფონია შიშინი, კი კონდიციონერია ჩართული და ამიტომ. დღევანდელი ჩვენი ჩართვა არის დიდი პროგრამის, რომელსაც ეწოდება მუდმივი ძრავა, არტ კოუჩინგი, შენი უშრეტი ენერგიის წყარო. აი ამ დიდი პროგრამის ერთ-ერთი ჩართვა, თუ არ ვწდები რიგით მე-13 ვიდეოა ეს პროგრამის მონაწილეებისათვის და შიგადაშიგ იმ პროგრამის ასე ვიდეოებს, ჩართვებს, ხო, ლაივებს, აი ასე ღიად ვატარებ ხოლმე და შესაბამისად, ანუ, როდესაც ისეთი ინფორმაციაა, რომელიც მინდა, რომ ყველამ გაიგოს და ადამიანები ჩავაფიქრო, ადამიანებს მეტი ინფორმაცია მივცე, მეტი ინსტრუმენტი მივცე, ცხოვრების გაუმჯობესებისათვის, ხო? სწორედ ამიტომ შიგადაშიგ ტარდება ეს ღია ჩართვები. ჩემი თხოვნა იქნება, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემაა, მოტივაციისა და ნებისყოფის თემა. ჩვენ ადამიანები ძალიან ხშირად ხანდახან ვართ მოტივირებული, ხანდახან ვართ დემოტივირებული. ბრაზობთ ხოლმე საკუთარ თავს ვუწყრებით, ხო? ნებისყოფას ძალიან ბევრი ადამიანი უჩივის და იშვიათად თუ დაფიქრებულა რიგითი მოქალაქე, ხო, ახლა მე ექიმებზე, ფსიქოლოგებზე, ბიოქიმიკოსებზე, ფიზიოლოგებზე და სპეციფიკური სპეციალობის წარმომადგენლებზე არ ვსაუბრო, კი ბატონო, მათ იციან ეს ყველაფერი. მაგრამ აი რიგითი მოქალაქე, ხო, ადამიანი არის, არ ვიცი, ინჟინერი, ან არქიტექტორი, ან მებაღე, ან არ ვიცი, მასწავლებელი და ასე შემდეგ, ხო? მას ეს ინფორმაცია არ შეუსწავლია და შესაბამისად დიდი ალბათობით არ აქვს. სინამდვილეში, ჩემო ძვირფასებო, ჩვენი ორგანიზმი და ჩვენი თავის ტვინი და ჩვენი ჰორმონალური ენდოკრინული სისტემა არის, ну, საოცარი ორგანიზმი, ხო, საოცარი ქმნილება და ფაქტობრივად ჩვენ გვმართავენ ის ნივთიერებები, რომლებიც რაღაც ნივთიერებები ჩვენში გამოიყოფა და თავად ორგანიზმი გამოიმუშავებს. რაღაც ნივთიერებებს არ გამოიმუშავებს და საკვების სახით ვიღებთ ჩვენ, ხო? და რეალურად გვმართავს ერთის მხრივ ეს ნივთიერებები, ჩვენი ენდოკრინული და ჰორმონალური სისტემა. მეორეს მხრივ, რეალურად ჩვენ გვაქვს იმის უნარი, დამწყა, აკეთე გიცირბილში, ჩვენ გვაქვს იმის უნარი, რომ ჩვენს თავს ხელი შევუწყოთ და იმან კი არ გვმართოს, არამედ გარკვეულწილად ჩვენც ვმართოთ ჩვენი ნებით, ჩვენი გააზრებულობით და ჩვენი სწორი ნაბიჯებით, ხო? და უყურეთ, არის დღეს მინდა ვისაუბრო ორ ნივთიერებაზე, ეს არის დოფამინი და სეროტონინი, რომელიც რეალურად წარმოადგენს ჩვენი მოტივაციისა და ნებისყოფის ბიოქიმიას. და უყურეთ, დოფამინი, ეს არის ნივთიერება, რომელიც ჩვენში იწვევს
მოტივაციას, ხო? თუ კი ადამიანის ორგანიზმში არ არის დოპამინი, ხო? მას არ აქვს სიხარულის შეგრძნება, სიამოვნების შეგრძნება, მას არ აქვს მოტივაცია, ის არ არის მოტივირებული, პირიქით დემოტივირებულია და შესაძლებელი, არ ვიცი, საწოლი და ნადგომაც კი დაეზაროს, ხო? თუ კი ჩვენში არის დოპამინი სათანადო რაოდენობით, ხო? დოპამინი გვიბიძგებს მოქმედებისაკენ, იმიტომ რომ ამ მოქმედებას მოყვება სიამოვნება, რაღაცა მოთხოვნილების დაკმაყოფილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ უყურეთ, მხოლოდ დოპამინი როგორც ასეთი არაფერ ისეთ მნიშვნელოვანს არ გვაძლევს, ну, მნიშვნელოვანს გვაძლევს, მაგრამ უყურეთ, საით მიმყავს, ხო? უყურეთ, იყო მოტივირებული, აი მოტივირებული ხარ, აჟიტირებული, რაღაცის გაკეთება გინდა, ხო? და ერთის მხრივ ეს კარგია, მაგრამ შესაძლებელია აბსოლუტურად ერთნაირად მოტივირებული იყო, რომ ვთქვათ, გააკეთო რაღაც სამუშაო, ხო? გააკეთო საშინაო დავალება, ან აიღო და შეჭამო ტორტის ნაჭერი, ხო? ან აიღო და დალიო მაგალითად ღვინო ან ალკოჰოლი, ხო? ან აი მოტივირებული ხარ, გინდა რაღაც გინდა და მოდი ახლა და სიგარეტს მოვწევ, ხო? მაგალითად ან მეგობრებთან ერთად წავალ სასეირნოდ, მაშინ როდესაც საშინაო დავალება მაქვს გასაკეთებელი. ანუ უყურეთ, დოპამინი კარგია ზოგადად ქმედებისკენ გვიბიძგებს, ჩვენი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისაკენ გვიბიძგებს ერთის მხრივ, მაგრამ აი რა ქმედება იქნება და რა მოთხოვნილება დაკმაყოფილდება, ხო? ეს უკვე არის მეორე ამბავი და სწორედ ამ ამბავს მართავს სერატონინი. სერატონინი. მე მგონი ქართულადაც სერატონინია. თუ არასწორად ვამბობ და გამისწორეთ, ვინც იცით, ხო? უყურეთ, სერატონინი მართავს ჩვენს კონტროლის უნარი, საკუთარი თავის, საკუთარი ქმედებების, საკუთარი პირველადი იმპულსების, ხო, რომ აი თითქოს ხდები, ანუ გინდა რომ წონაში დაიკლო და ამ დროს მოგინდა ფუნთუშას შეჭმა, ხო? და თუ კი შენს ორგანიზმში სათანადო რაოდენობით არის ეს სერატონინი, ხო? ამ შემთხვევაში შენ შეძლებ ამ პირველადი იმპულსის, ამ პირველადი მოტივაციის გაკონტროლებას და არ ახვევი ამ პირველად იმპულს სეროტონინი, მადლობა სოფი, მადლობა. 4 სეროტონინი. ოკეი, მადლობა. და არ ახვევი, ხო, ამ პირველად იმპულს და გრძელვადიან მიზანზე უფრო იქნები ორიენტირებული, ვიდრე მოკლევადიანზე. და უყურეთ, თქვენთვის ალბათ ცნობილი არის ექსპერიმენტი, რომელიც ჩატარდა საბავშვო ბაღის ბავშვებზე, ხო? 4 წლის ბავშვებზე. ეხლა უყურეთ 4 წლის ადამიანი, რომელიც ჯერ აი ახლა იწყებს ცხოვრებას, პირველ ნაბიჯებს აკეთებს ცხოვრებაში და მისი ნებისყოფის ქონა არ ქონის საკითხი ძალიან ისეთია რა. და შესაბამისად ჩატარდა შემდეგი ექსპერიმენტი. ბავშვი ოთახში დამკვირვებელთან ერთად რჩება. ეს დამკვირვებელი მას ცხვირწინ უდებს. Ну, რაღაცა ტკბილს, თქვა, ზეფირი იყო თუ იქ რაღაც ნამცვარი იყო თუ რაღაცა გემრიელობას რა. და უბნება რომ, იცი, შენ ახლა შეგიძლია მე გავალ შენ მარტო დარჩები, აი ამ გემრიელობის წინაშე. შენ რა თქმა უნდა შეგიძლია რომ მიიღო, აიღო და შეჭამო ეს გემრიელობა, არავინ ხელს არ გიშლის, მაგრამ თუ ჩემს მოსვლამდე დაახლოებით ესე 9:00 საათი, თუმცა რა ბავშვისათვის ახლა 9:00 საათი, 1 საათი, 4 წლის ბავშვი დიდად ვერ ერკვევა ხო დროებში? დროის ხანგრძლივობაში ეს ალბათ ბავშვობიდან ყოველას გვახსოვს და თუ კი ესე იგი ჩემს მოსვლამდე დამელოდები, მაშინ ორი ნამცხვარი, ორი გემრიელობა შეგხვდება. და ბავშვებს აკვირდებოდნენ,
ესე იგი, ზოგიერთი ბავშვი წარმატებულად უმკლავდებოდა ამ ცდუნებას ორი ნამცხრის მოლოდინში, ანუ იჯდა, უნდო და ნერწყვი მოსდიოდა, იქ ზოგმა თითუნად დაადო, მე მგონი ვიდეოც კი არის YouTube-ზე, შეგიძლიათ მოიძიოთ, ხო? და დაელოდა ამ დამკვირვებელს, ზრდასრულ ადამიანს, ხო, რომელმაც ეს დავალება მისცა და საბოლოო ჯამში მიიღო ორი ნამცხვარი. იყვნენ ისეთი ბავშვებიც, რომლებიც ვერ გაუმკლავდნენ ამ გამოწვევას და ცდუნებას და იმ წუთასვე მაშინათვე შეჭამეს ნამცხვარი. Ну, ოკეი, შეჭამა. არანაირი პრობლემა და არანაირი ნეგატივი ამას არ მოყოლია. და უყურეთ შემდგომში ეს საკმაოდ დიდი ხნის წინ შემდეგ ბევრ მშობელმა ჩაატარა ტესტიო. კი ბატონო. და უყურეთ საკმაოდ დიდი ხნის წინ ჩატარდა პირველად ეს ექსპერიმენტი და იყო იმის საშუალება, რომ შემდგომში ემპირიული მონაცემები დაეგროვებინათ, როდესაც ეს ბავშვები გაიზარდნენ, ზრდასრულები გახდნენ, ცხოვრებაში ზოგი წარმატებელი და ზოგიც წარუმატებელი და ასეთი პირდაპირი კორელაცია აღმოაჩინეს, ხო? პირდაპირი კავშირი, რომ ის ბავშვები, რომელთაც ჰქონდათ დათმენის უნარი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომელთაც ჰქონდათ დათმენის უნარი, ისინი ცხოვრებაში უფრო წარმატებულები იყვნენ. ხოლო ის ბავშვები, რომლებსაც არ ჰქონდათ დათმენის უნარი და ვერ მოითმინეს ის 9:30 საათი და მაშინათვე შეჭამეს ის თავისი ერთი გემრიელობა და ორს ვერ დაელოდნენ, ხო? ისინი გაცილებით უფრო ნაკლებად, აი რაღაცა რიგითი მოქალაქეები აღმოჩნდნენ, ხო? შემდეგ უკვე დიდობაში. და უყურეთ რა შეასაქმე, რას მინდა რომ ჩაუკვირდეთ და აი ესე ჩაუღრმავდეთ, ხო? რეალურად ის ერთი ნამცხვარი, რომელიც იმ წუთას ბავშვის ცხვირწინ იდო, იყო რეალობა, ხო? აი აგერ მე ვარ, აგერ ცხვირწინ მიდევს ნამცხვარი და შემიძლია შევჭამო ეს გემრიელობა და ამით მივიღო ის სიამოვნება, ხო, რისთვისაც მინდა მისი შეჭამა. და იყო უყურეთ სიამდვილეში მეორე არ არსებობდა, ხო, იმ წუთას, აი იმ ლოდინის განმავლობაში მხოლოდ ერთი არსებობდა, მეორე არ არსებობდა. უფრო სწორად ეს მეორე ნამცხვარი, მეორე ნაჭერი არსებობდა მხოლოდ აი იმ ბავშვის წარმოსახვაში, მხოლოდ როგორც პოტენციური ალბათობა, პოტენციური შესაძლებლობა, რომ აი ეს თუ გავაკეთე, ესე იგი ეს იქნება, ხო? და აი სწორედ აი ამ უყურეთ იმპულსური პირველადი მოთხოვნილების დაკმაყოფილებაზე უარის თქმა პოტენციურად უფრო კარგი და უფრო სასიამოვნო და უფრო სასურველი რაღაცის მისაღებად აი ეს არის სეროტონინი. სწორედ ამიტომ ვთქვი, რომ სეროტონინის არსებობა ჩვენს ორგანიზმში და ჩვენი აქტივობა თავის ტვინისა ამ ხრივ, ხო? აი ასეთ ფუნქციას მართავს ჩვენში. ეს არის კონტროლი და პირველადი იმპულსის გაკონტროლება, მისი ჩაქრობა იმის იმედად, რომ უფრო კარგ ბონუსს მივიღებ შემდგომ მომავალში, ხო? იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ დაბალი სერატონინი და უყურეთ, სერატონინი არის ერთი, რომ თვითონ ნივთიერების, აი არიღებს, ეს არის ნივთიერება, რომელიც გამომუშავდება ტრიპტოფანიდან და ტრიპტოფანი არის ნივთიერება, რომელსაც ჩვენ ვიღებთ გარკვეულ საკვებთან ერთად. თუ რა საკვები, რა პროდუქტები, ამას ვიტყვი მოგვიანებით, ხო? და თუ კი ადამიანი არიღებს ამას საკვების კუთხით, შესაბამისად მის ორგანიზმში ნაკლებობა არის ამ სეროტონინისა და შესაბამისად მის ორგანიზმში განვითარდება დეპრესია, ხო? შესაძლებელია ადამიანი იღებდეს საკვებთან ერთად ამ ნივთიერებას, მაგრამ რაღაცა მექანიზმი იყოს მის ბიოქიმიაში დარღვეული და
და ამიტომ არ ხდებოდეს მიღებული პროდუქტებიდან ამ ტრიპტოფანის გამოყოფა და ტრიპტოფანიდან სეროტონინის გადამუშავება. ასევე შესაძლებელია, რომ ეს ყველაფერი ხდება, მაგრამ ეგრეთ წოდებული ტრანსპორტიორები, რომლებსაც მიაქვთ ეს გადამუშავებული სეროტონინი, ხო, სათანადო ორგანოებამდე და ნერვულ რეცეპტორებამდე, ეს ტრანსპორტიორები, ანუ ამ წრის, ამ მექანიზმის, ხო, რამოდენიმე ეტაპი არსებობს და შესაძლებელია დარღვევა იყოს რომელიმე ეტაპზე, ხო, იქ ან ვერ იღებს ორგანიზმი, ან ვერ გარდაქმნის, ან ვერ მიაქვს დანიშნულების ადგილამდე, ან ის დანიშნულების ადგილი კი ბატონო მიიტანა ტრანსპორტიორმა, ხო, ნეიროტრანსპორტიორმა, მაგრამ იმან ვერ მიიღო, ვერ შეიწოვა, ვერ გაითავისა ეს სეროტონინი. და უყურეთ რა ხდება ის ადამიანები, რომლებსაც ამა თუ იმ მიზეზის გამო დარღვეული აქვთ, აი ეს სათანადო დონის სეროტონინის გამოყოფა და გამომუშავება და მიღება, ხო, თავის ნერვულ სისტემაში, ხო? როგორც წესი, ასეთ ადამიანებს აქვთ დეპრესია, ანუ უფრო დეპრესიულები არიან და უყურეთ დამოკიდებულებებზე, ანუ მათში ადვილად ჩნდება სხვადასხვა სახის დამოკიდებულებები, ხო? ანუ უყურეთ, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ სეროტონინის დონე და სეროტონინული აქტივობა ჩვენს ორგანიზმში და ნერვულ სისტემაში განაგებს პირველადი იმპულსების დათრგუნვას, ხო? ვაიმე, სიამოვნება მინდა ამ წუთას და მოდი ეხლა ან საჭმლით ვისიამოვნებ, ან ალკოჰოლით ვისიამოვნებ, ან ნარკოტიკით ვისიამოვნებ, ან მაგალითად სექსით ვისიამოვნებ, ხო? იქნება არის პროდუქტი, რომელიც სეროტონინს შეიცავს, შორენა იქნება არის კი არა, ვიმეორებ, რომ სწორად პროდუქტებიდან ვიღებთ ჩვენ ამ ნივთიერებას, მის წინამორბედ ნივთიერებას, ტრიპტოფანს და მოგვიანებით დავასახელებ მე ამ პროდუქტებს, ხო? სხვანაირად არ ხდება მისი მიღება, გარედან უნდა მივიღოთ საკვების სახით, ნუ ან რაღაც აბების სახით, მაგრამ უმჯობესია ბუნებრივი გზით, რა თქმა უნდა, იმით საკვებთან ერთად მივიღოთ, ხო? სწორად ვიკვებოთ. და იყურეთ ადამიანს, რომელსაც აქვს დაბალი სეროტონინური აქტივობა, ახასიათებს დეპრესია, ახასიათებს დამოკიდებულებები, იმიტომ რომ რაღაცა მომინდა და არა, ეს შენთვის მავნებელია, ხო, თუ კი სეროტონინი არის ადამიანში სათანადო რაოდენობით, მას აი სეროტონინული აქტივობა შეაჩერებს, რომ არა, არ გინდა ნარკოტიკის მოხმარება, კი ეს ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ეს შენთვის ძალიან მავნებელია. და შესაბამისად ადამიანი გაჩერდება, შეაჩერებს თავის თავს, ჭიდილიც კი არ მოუწევს თავის თავთან, ისეთნაირად იტყვის უარს, ხო, ამ დამოკიდებულებებზე. გარდა ესე იგი დეპრესიულობისა და დამოკიდებულებების ქონისა, დაბალი სეროტონინის მაჩვენებელი არის აგრესიულობა, გაღიზიანებულობა და იმპულსურობა, ხო? ანუ აი როდესაც გაღიზიანებული ადამიანი და აი რაღაცა, აი ეს აი იმპულსურობა რას ნიშნავს, ხო? აი ეს მინდა, ეს გავაკეთოთ და აი იმ წუთას და მაშინათვე ჩაქრა, ხო? და ასევე საქმის ბოლომდე ვერ მიყვანა. უყურეთ, აი როდესაც რაღაცა გრძელვადიან საქმეს იწყებ, ხო? კი ბატონო, თავიდან мотиваცია ზოგადად სხვათაშორის ეს ჯერ კიდევ უზნაძეს აქვს აღნიშნული, რომ ქართველერში აი ასეთი ტიპის ხასიათი დომინირებს, ხო, ჭარბად არის, რომ აი იმ წუთას ო ყველა აფეთქდება, ყველა უნდა და მოდი გავაკეთოთ, მაგრამ აი ბოლომდე მიტანა და მიყვანა გრძელვადიანი საქმისა ბევრ ადამიანს უჭირს. არა და რეალურად წარმატების საწინდარი სწორედ ეს არის, თორემ ახლა მარტო ერთ წამიანი და ერთ საათიანი საქმეების კეთებით შორს ვერ წავალთ, ხო? და ის საქმის ბოლომდე ვერ მიყვანა. ასევე უყურეთ გეგმის შედგენა და ამ გეგმის მიხედვით მოქმედება, როდესაც ადამიანს არ შეუძლია, ხო? ესეც იმაზე მიუთითებს, რომ მის ორგანიზმში, მის ნერვულ სისტემაში სეროტონინის მოქმედება, მოძრაობა, სეროტონინული აქტივობა არ არის სათანადო დონეზე, ხო? სადღაც რაღაცა დარღვევა არის. ესე იგი, როგორც უკვე ვთქვი, დაბალი სეროტონინი შეიძლება იყოს იმის გამო, რომ ან არ იღებს ადამიანი, ან არ ხდება მიღებული
კი ბატონო, სათანადო დოზით იღებს, ხო? ნუ ტრიპტოფანის შემცველ პროდუქტებს, მაგრამ არ ხდება სეროტონინის გამოყოფა, ან რეცეპტორები ვერ მუშაობს ისე, რომ გამოყოფილი გაითავისოს, ხო? და უყურეთ აი ელემენტარული რაღაცები, რომელსაც ყოველთვის, რა ვიცი, ყველა კუთხიდან, ყველა ექიმი და ყველა სპორტული ტრენერი და რა ვიცი, ყველა ფსიქოლოგი და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის მქადაგებელი ყველა გვეუბნება, ხო? ყოველი ჭიჭრუდანიდან და ფაქტობრივად ყველა ადამიანმა ვიცით, ხო? რა არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენში სეროტონინული ბალანსი და სეროტონინული აქტივობა სათანადო დონეზე მოვიყვანოთ. პირველ რიგში ეს არის მზე, მზეზე ვიცით, რომ გამოიყოფა D ვიტამინი. თან უნდა გწერს, რომ ძირთად სეროტონინის ნაკლებობა აქვთ რაიმეზე დამოკიდებულ ადამიანებს, დია ხამწუთას ეს თქვი. მჭირდება სეროტონინის ამაღლება, ნათი კი ბატონო. ესე იგი, მზეზე ყოფნა, ხო? აი, ამიტომ გვიყვარს ასე ძალიან ზღვა, გარუჯვა, ეს კარგია რეალურად ნორმალურ ფარგლებში და დახურკვაზე და დამწრობაზე და მზის დარტყმაზე არ საუბრობ, ხო? მაგრამ ნორმალურ ფარგლებში ეს კარგია და ძალიან სასარგებლოა მათ შორის სეროტონინის დონის ასამაღლებლად. მომდევნო, ეს არის მასაჟი. აი, ჩვეულებრივი სასიამოვნო, გნებავთ რაღაცა სამკურნალო, გნებავთ უბრალოდ რელაქსაციისთვის, ხო? მასაჟის დროს, ნუ მასაჟი არის სიამოვნება და ამ სიამოვნების დროს ასევე გამოიყოფა ეს ჩვენი სერატონინი. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ფიზიკური დატვირთვა, მაგრამ თავის გაგიჟება და მენჯებიდან ამოვარდნაზე არ არის აქ საუბარი, ხო? არამედ რაღაცაი ძალიან ზომიერი, ნორმალური ველოსიპედით გასეირნება, დილით ძუნძული, ან რაღაცა ისეთი წაცეკვება მაგალითად, ხო? და ესეთი ზომიერი ფიზიკური აქტივობა. შესაბამისი პროდუქტები და ახლა ამას დავასახელებ და ასევე სასიამოვნო მოგონებები. აი ყურეთ, ახლა ვინც აღმოაჩინეთ საკუთარი თავი, რომ მე ეს მჭირდება, კი მე მაქვს გაღიზიანება, კი მე მაქვს თქვათ ღმერთმა დაგიფაროთ და ხა დარწმუნებული ვარ ჩემს მენელებს, ნაკლებად თუ ვინმეს ექნება ძიმე ნარკოტიკული დამოკიდებულებები, ხო? მაგრამ ყვებაზე, ტკბილზე დამოკიდებულება, საჭმელზე დამოკიდებულება, რამდენიც გინდა იმდენია, ხო? და შესაბამისად, იმის მაგივრად, რომ შენ თავს და მაცივარს ეჭიდაო, ხო? უბრალოდ აიღე და მიზან მიმართულად დაიწყე. ოკეი, მზეზე უნდა ვიყო, ზომიერი ფიზიკური დატვირთვა, კვირაში ერთხელ ან ორჯერ მასაჟზე მივიდი, ან ოკეი, თხოვო, არ ვიცი, მეუღლე იქნება, შვილი იქნება თუ დაქალი იქნება, მოდი შენ გამიკეთე, მე მე გაგიკეთებ ბოლო-ბოლო, ხო? დავეხმაროთ ერთმანეთს. და დიეტა, ანუ იმ პროდუქტებ, დიეტა ეს არ არის რაღაცის აკვეთა, ანუ იმ პროდუქტების მიღება, რომელიც შეიცავს ამ ჩვენს ტრიპტოფანს და შესაბამისად ის მე სეროტონინად გარდაიქმნება ორგანიზმში. და მოგონებები. მოგონებები. ესე იგი, დადებითი მოგონებები. სხვათა შორის, ახლა აი ამ პროგრამის მონაწილეები, ჩვენი მუდმივი ძრავის მონაწილეები დამეთანხმებიან, რომ ერთ-ერთ დავალებად მე მათ მივეცი აი ესეთი უბრალო ესი რაღაც, მაგრამ რაც ძალიან კარგად მუშაობს. ესე იგი, უყურეთ რა, ყოველ დილას იღვიძე, როგორ ხასიათზეც არ უნდა იყო. არის რომ, ოკეი, რაღაც ნივთიერებები გამომუშავდა, ხო? გუშინდელი მოვლენების თუ ამინდის თუ მენსტრუალური ციკლის თუ კიდევ რაღაცის გამო და გაიღვიძე ცუდ ხასიათზე. იშვიათად, მაგრამ მეც მემართება ხოლმე ასე. და ოკეი, კარგი. მე რა რომ ცუდ ხასიათზე ვარ, მოდი გავიხსენებ გუშინდელ დღეს რა მოხდა, კარგი და რისთვის ვარ მადლიერი. და ამას იხსენებ, აი ეს ძალიან უბრალო, აი ეს ჩვევები, რომ საკუთარ თავს ნელ-ნელა დაავალო, შეაპარ, ხო, შეაჩვიო. იოლი გასაკეთებელია, ეს არ არის, რომ ყოველ დღე ავდგე და 100 კილოგრამიანი შტანგა ავწიო 100 ჯერ. არა, ეს რაღაცა უბრალო ესი რაღაც, რაც ეგრევე კარგ ხასიათზე გაყენებს. და თქვენ წარმოიდგინეთ, სეროტონინის ბალანსისთვის ასევე მნიშვნელოვანი არის აი ესეც.
ინგამ წერს რომ ჩემი გზავნილი ნახე ზემოთო. ოკეი, აბა სად არის გზავნილი? ზეპრესია ზოგადად არ მაქვს, არ მახასიათებს, მაგრამ ამიტომზე სიგარეტზე დამოკიდებულებაზე უარს ვერ ვამბობ. არამედ 3 წელი მქონდა დანებებული თავი. ინგულიკო, სიგარეტი რა თქმა უნდა დამოკიდებულებაა ესეც. ეს ერთი რას გაძლევს ეს სიგარეტი? ხო, აი რაღაცას რომ ვაკეთებთ, ვაკეთებთ იმისათვის, რომ რაღაც მივიღოთ, გარკვეული მდგომარეობა მივიღოთ. შესაძლებელია ეს არის რელაქსაცია. შესაძლებელია ეს არის, აი ოკეი, როდესაც ვეწევი, მაგალითად, აი ჭამასთან, ბევრ ადამიანს აქვს ასოცირებული, როდესაც ჭამ, უსაფრთხოებას ვიმკვიდრებ ამით, უსაფრთხოდ გრძნობ თავს და ამ სტრესულ სამყაროში, აი ეს ერთგვარი გარანტი არის უსაფრთხოების, ხო? ჭამის პროცესი. და ამგვარად იმკვიდრებს ადამიანის შინაგან უსაფრთხოებას. შესაძლებელია აი დასაფიქრებელია ესე რომ ჩაუღრმავდე და რას მაძლევს ამას, რისთვის ვაკეთებ, ხო? და შესაბამისად მე დაფიქრდე, როგორ შეგიძლია რომ ეს მიიღო სხვა გზით. აი ეს ერთის ხრივ როგორც ფსიქოლოგის რჩევა ასეთი იქნებოდა. ხოლო როგორც ენერგოტრენერის და ეს ენერგეტიკულ პრაქტიკებში ჩაკრალურ სისტემაში მოგეხსენებათ მე კარგად ვერკვევი, ხო? სიგარეტი ეს არის ბოლი, რომელიც ჩადის ფილტვებში, ხო? ფილტვები ეს არის გულის ჩაკრა, ხო? ჩვენი ეს მეოთხე ჩაკრა გულკერდის სიყვარულის ემოციების ჩაკრას, ხო? და ითვლება ეს ენერგეტიკულ ეზოთერიკულად, რომ როდესაც სიგარეტს ვეწევით, აი ამ ჩაკრას ძალიან აკლია ენერგია და ვცდილობთ, რომ ეს ენერგია მივიღოთ აი ასეთი დამახინჯებული გზით, როგორიც არის თქვა სიგარეტის მოწევა, ხო? ამიტომ ასეთი ინდივიდუალურად გამოსაკვლევი თემა არის ეს. დაუბრუნდები პროდუქტები, გაინტერესებთ რა პროდუქტებში არის ეს ჩვენი ტრიპტოფანი, რომელიც ჩემ დგომ სეროტონინად გარდაიქმნება, გაინტერესებთ. აუცილებელია ამის შეყვანა რაციონში, იმისათვის რომ დარწმუნებული ვიყო, რომ დიახ, აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ნივთიერებას მე სათანადო რაოდენობით ვიღებ. აბა პლუსები ჩატში თუ გაინტერესებთ და ჩამოვთვლი ამ ნივთიერებებს. მანამდე კი ვიტყვი, რომ ესე იგი ეს ჩვენი სერატონინი ასევე მივიღე პასუხიო ინგამ, ძალიან კარგი მიხარია. არეგულირებს ძილის და ძილღვიძილის რეჟიმს. ხო? სერატონინის სწორი რაოდენობა, სწორი აქტივობა, ხო? გვეხმარება ტკივილის ადვილად გადატანაში. და ტკივილი არის როგორც ფიზიკური ტკივილი, ხო? ასევე ემოციონალური ტკივილი და სტრესის ადვილად გადატანაში გვეხმარება სერატონინი. სერატონინი გვეხმარება კონცენტრაცია, მთავარ მიზანზე კონცენტრაცია, ხო? ოკეი, თუ კი მთავარი მიზანი არის სასურველი ტანადობა, ხო? აი ეხლა რომ მინდა სიამოვნება და რომ მომინდა პირველად იმპულსი გაჩნდა რომ არ ვიცი რაღაცა ისეთი მივირთვა, ხო, მაგალითად კარაქიანი და თაფლიანი პური, ამაზე უარს მათქმევინებს და დიდ მიზანზე კონცენტრირებას მაძლევს. ასევე უარყოფითი ემოციების ცენტრის კონტროლს, ხო, აკეთებს, ანუ დადებით ემოციებს კი არ იწევს, არამედ უარყოფითების კონტროლს, ხო, უარყოფითი ემოციების ცენტრის ჩაქრობას, ასე ვთქვათ, ხო, და ბალანსში ყოფნას ემსახურება. დავასახელე პროდუქტებს, ვინაიდან ინტერესი არის და პლუსებს ვხედავ, ხო? ესე იგი, ეს არის ცხიმიანი თევზი, ძირითადად წითელი თევზი, ეგრეთ წოდებული სიონგა, როგორ არის, სალმონი, ქართულად როგორ არის მერთო? ყველა ენაზე თქვი, რაც ვიცი, ქართულად ვერ თქვი. ორაგული. ორაგულია, ხო? სალმონი. ანუ წითელი თევზი.
საერთოდ გამოცვლილი მაქვს უკეთი. ესე იგი, ჩემო ძირფასებო, ყურეთ, რაც თქვენს ხელთაი ამ იმ იოლი გზებით, რაც მე დავასახელე, ეს არის ამ პროდუქტების მიღება, ის მზეზე გასეირნება, პატარა ფიზიკური დატვირთვა, აი ეს კარგი მოგონებები, ხო, ყოველ დილით წინა დღის მადლიერებები, აი ეს ელემენტარული რაღაცეები ცადეთ და შეხედეთ საკუთარ თავს, დაუკვირდით, ორაგული ვერიკო კი გამიხსენე, მადლობა. თუ არა და მაშინ უკვე ესე იგი უნდა მიმართო კარგ ნევროლოგს, ხო, იმისათვის რომ აი ამ ხრივ დახმარება მჭირდება და მოდი უკვე, შესაძლოა ბევრი ანტიდეპრესანტი სწორედ აი ამ მექანიზმზე არის აწყობილი. ინგლისურადაც სალმონია ნატალი. ოკეი. ესე იგი სალმონი როგორც გითხარით ნიგოზი, ბანანი, შოკოლადი, შავი შოკოლადი, კარგი ხარისხის, რეალური, კვერცხი, მწვანილი და აი სალათის ფურცლები და მწვანილეულობა რაც არის, ხო? მაგალითად, არ ვიცი, აიღე ბლომად მწვანილი, კარგი დიდი კონა აიღე, შერეული მწვანილი თავის სალათის ფოთლებით, კარგად გარეცხე, ბლენდერში ჩადე, ცოტა კეფირი დაასხი, დააბლენდერე, ცოტა მარილი და უფ, შვენიერი საზაფხულო ის იქნება. კოქტეილი ძალიან სუპერ პოპერ სასარგებლო, ხო? ციწაკა, აი ესეთი ჩოულებრივი ცალობით ციწაკა, რაც ქვია, ხო? ის ასევე შეიცავს, ითვლება რომ რძის პროდუქტები და შაფრანის ექსტრაქტი. შაფრანი არის, მე მგონი, ჩვენებურად საფრანა თუ არ ვცდები, ხო? და ამისი ექსტრაქტი ასევე ძალიან სასარგებლო არის. ამ ხრივ შეიცავს აი ამ ნივთიერებას. ეს არის ძირითადი ჩამონათვალი ამ პროდუქტებისა და როდესაც შენი რაციონი, შენი ყოველდღიური საკვებში შედის, ეს ხორციც გარკვეულწილად, ხო, წითელი ხორცი. უკვე გარანტირებული გაქვს, რომ დიახ, საკვებიდან მე ვიღებ ამ ძალიან მნიშვნელოვან ნივთიერებას, რომელიც განაგებს ჩემს ნებისყოფას, ხო? და უყურეთ, როგორც ვთქვი მე უკვე, კარგი სერატონინი, ეს არის სტრესისადმი მდგრადობა. ეს არის სოციუმში მაღალი საფეხურის, სოციუმში არსებული იერარქიაში, და ჩვენ ვიცით რომ არის ეს იერარქია, ხო? მაღალ საფეხურზე თავის დამკვიდრება. ეს არის მაღალი ინტელექტი, ასევე, იმიტომ რომ ის განაგებს ნეიროპლასტიურობას და ნეიროპლასტიურობაზეც თუ პლასტიკურობაზე, როდესაც ჩვენი ნერვული სისტემა პლასტიურია, ხო? ოკეი. ესე იგი უყურეთ, ჩატარდა ასეთი კვლევა. ჩანაწერი არ წაიშლება, არ წაიშლება. მიხარიათ ამ რომ გაინტერესებს. ჩატარდა ასეთი კვლევა, მოგეხსენებათ, ახლა ჩვენი როგორც ბიოლოგიური, ასევე ნერვული სისტემა ძალიან ახლოს არის მაღალი დონის მაიმუნების, ხო, შიმპანზეების და გორილების, ძალიან ვგავართ და თქვენ იცით რომ ვერსიაც არსებობს რომ მათგან წარმოვიქმენით, მაგრამ ეს მე მგონია რომ უბრალოდ ღმერთი იმაშვებოდა, ნელ-ნელა ქმნიდა, უფრო და უფრო ძნელ არსებებს და ოკეი, ბოლო იყო შიმპანზე და გორილა და მე მოდი აბავ ცადო და მე კაცი შექმნა. მე კიდე უფრო კარგად იჩალიჩა და მე ქალი შექმნა. ხო? ნუ ეს ხუმრობ, რა თქმა უნდა. თუმცა ყოველ ხუმრობაში რაღაც ნაწილია ხუმრობაო, ხო? დანარჩენი სიმართლეა. ერთი სიტყვით, ამ მაღალი რანგის, მაღალი განვითარების მაიმუნებზე, გორილებზე დადგეს ასეთი ექსპერიმენტი, ხო? რომ თქვენ იცით, რომ ეს მაიმუნები ცხოვრობენ ჯგუფებად, გუნდებად, სათვისტომო, ხო? შეიძლება ასე ითქვას და თავისი იერარქია აქვთ, ხო? არიან ალფა მამრები, ეგრეთ წოდებული, რომელიც არის წინამძღვარი, ხო? არიან ბეტა მამრები, რომლებიც ექვემდებარებიან ამ ალფა მამრს, არიან მდედრები, რომლებიც ასევე ძირითადად
ამ ალფა ანუ მთავარ მამრს ეკუთვნიან და მასთან აჩენენ შთამომავლობას, ხო, მრავლდებიან მასთან და ჩაატარეს ასეთი ექსპერიმენტი. ჯერ ერთი გაზომეს აი ამ სერატონინის დონე ამ მაიმუნებში, ხო, ალფა მამრებში და ბეტა მამრებში და აღმოჩნდა, რომ ალფა მამრებში ეს სერატონინი გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე რიგით მამრებში, ანუ ბეტა მამრებში, ხო? შემდეგ ესე იგი, ადგნენ და მოდი აბა ეხლა იქნება ეს ალფა მამრი რაღაცა ნამეტანი გამორჩეული, ნამეტანი ძლიერი, ნამეტანი ჭკვიანი და ინტელექტუალურია და მოდი მოვაციოთ და ამ ბეტა მამრებიდან თუ წამოიწევა რომელიმეო. ეს ალფა მამრი მოაცილეს ამ გუნდს, ამ ოჯახს, ხო, მაიმუნებისა და ბეტა მამრები არანაირ აქტივობას არ იჩენდნენ, უფრო მეტიც დედალი, ხო, დედალი მაიმუნები, რომლებიც ალბათ იქაც ასევე სერატონინის დონე, რომელშიც უფრო მაღალი იყო, ისინი დადგნენ ხელმძღვანელ პოზიციაზე და ამ ჯგუფის, ამ მაიმუნთა ოჯახის მართველის პოზიციაზე და ლიდერის პოზიციაზე, ხო? ანუ ეს ბეტა მამრები არიჩენდნენ არანაირ სურვილს, რომ ოკეი, ახლა ის ძლიერი რომ გაიწია, მოდი ახლა მე ვიქნები რა მის როლში. არა. მე გააკეთეს ასეთი რაღაც. იმუშავეს, არ ვიცი რანაირად საკვები იყო თუ სპეციალური ინიექციებით შეიყვანეს ეს სერატონინი თუ როგორ, ანუ სერატონინის დონე ამ მაიმუნებში აწიეს, მამ ბეტა ჩვეულებრივ მამრ მაიმუნებში, ხო, გორილებში. და მაშინ დიახ, მათ გაუჩნდათ ლიდერობის სურვილი, თქვენ წარმოიდგინეთ. მანამდე არ ქონდა და სერატონინი რომ მიცეს და მისი სერატონინი აქტივობა რომ გაიზარდა, მე მოუნდა ლიდერობა და ლიდერული პოზიციის დამკვიდრება, თქვენ წარმოიდგინეთ, ხო? და ესე იგი უყურეთ ერთის მხრივ ეს განაგებს ნების ყოფას, გრძელ ვადიან მთავარ მიზნებზე კონცენტრაციას, მეორეს მხრივ ეს განაგებს ტკივილისადმი მდგრადობას, მესამეს მხრივ ეს განაგებს უარყოფითი ემოციების დათრგუნვას და მათ კონტროლს, მათ, ხო, კი ბატონო, ეხა უყურეთ ამ ჩვენს სამყაროში, ხო, ჩვენს ცხოვრებაში ყველაფერი არის დუალური, ორ მხრივი, დღე, ღამე, ხო, კარგი, ცუდი, ცხელი, ცივი, ზამთარი, ზაფხული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თლად ის ასევე არის უარყოფითი ემოცია, დადებითი ემოცია, ხო? და ხა ჩვენ კი ვართ ადამიანები, რომ რა კარგია დადებითი ემოცია, ხო? მაგრამ ეს უარყოფითიც საჭიროა. და ზოგადად აი ეს ზონა სწორობა, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია. არც ის არ იქნებოდა კარგი, რომ უარყოფითი ემოციები არ არსებობს და სულ რაღაცა ესეთ ეიფორიაში მყოფია, ბედნიერი და ესეთი დადიოდე, ხო? არა. ოკეი, აი ეს ზონა სწორობა არის მნიშვნელოვანი ამ უარყოფითიც, ხო? ანუ ადამიანი ხარ, რაღაც დოზით ამ უარყოფითს განიცდი, მაგრამ შეგიძლია მისი კონტროლი და არ გადაეშვები როგორც უფსკრულში ამ შენს უარყოფით ემოციებში. როცა დეპრესია აქვს ადამიანს, სწორედ ეს უნარი უკვე იცდება მას, ხო? უარყოფითი აზრები და უარყოფითი ემოციები მას აბსოლუტურად მთლიანად დაიმონებენ და დაებატონებიან და დეპრესიაც ეს არის და სხვა არაფერი ფაქტობრივად, ხო? ყველა მერე შესაბამისი იქ რეაქციებითა და შედეგებით. და უყურეთ ამასაც, ესე იგი ამ უარყოფითი ემოციების დაბალანსება, უარყოფითი ემოციების ცენტრის კონტროლი ასევე სეროტონინზე არის, ხო? ესე იგი განაგებს ასევე ინტელექტს და განაგებს ასევე სტრესისადმი მდგრადობას და უყურეთ ეს ყველაფერი ერთად ბუკეტი, კი ბატონო, კი გამოდის, ესე ცალ-ცალკე რომ ავიღოთ და შევაერთოთ, კი გამოდის იმ ტიპაჟის, იმ ხასიათის პორტრეტი, რომელსაც შეუძლია რომ სოციალურად მაღალი საფეხური დაიკავოს და იყოს უფრო წარმატებული სხვებთან შედარებით, ხო? და ნეიროპლასტიკურობა ვახსენე მე ასევე.
ნეიროპლასტიკურობა. Რა არის ეს ნეიროპლასტიკურობა? ეს არის ნერვული ქსელების, ახალი ნერვული ქსელების წარმოქმნის უნარი და ახალი ნერვული ქსელები, რა თქმა უნდა, ახალი ნერვული უჯრედების ხარჯზე წარმოიქმნება, თუ კი წარმოიქმნება ახალი ნერვული უჯრედები, ესე იგი არის საშენი მასალა ამ ქსელებისათვის, თუ კი არ წარმოიქმნება, საიდან მოვა ეს საშენი მასალა? არ არის ფუფუკო, რაც არის, არ არის. Okay. და როდესაც იბადება ბავშვი, მისი ნერვული სისტემა თავის ტვინი იქნება, ეს ზურგის ტვინი თუ ნერვების განშტოებები და ნერვული უჯრედები ხო არის სუპერპლასტიკური. ერთი რომ უხვად ახალი წარმოიქმნება და წარმოიქმნება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ უყურეთ ბავშვი სწავლობს ცხოვრებას და ყოველი ნაბიჯი, ყოველი აი ხელის მოძრაობა რომ ესე ისწავლე და არა ესე, ხო? აი ყველაფერი ნებისმიერი ჩვენს მიერ წარმოქმნილი ბგერა, სიტყვა, ჟესტი, აი ყველაფერი არის პროგრამა და ყველაფერი ეს არსებობს ჩვენში ნეიროქსელების სახით. ხო? ნეიროქსელების სახით. და მათ შორის ჩვენი რეაქციები, გახსოვთ მე ვისაუბრე რომ სერატონინი ასევე განაგებს იმას სტრესისადმი მდგრადობას. სერატონინი განაგებს ჩვენს რეაქციას რაღაცა უსიამოვნო, ხო, უცაბედ, ან თუნდაც მოსალოდნელ რაღაცა მოვლენებზე, ხო? და ესეც პროგრამაა, ხო? ოდესღაც ჩამოყალიბებული, აი თუ ასე მოხდა, ესე იგი მექნება ესეთი რეაქცია, ხო? მაგალითად, თუ რაღაცა შეურაცხყოფილი სიტყვა მითხრეს, იმის მაგივრად, რომ არა, ამან არ გამაბრაზოს, არ გამაღიზიანოს და უბრალოდ რამე, ესე ჯიგრულად ბრტყელ-ბრტყელად დაუბრუნო ისეთი, რომ ის განადგურდეს, ვინც შეეცადა რომ მოეყენებინა, ხო? შეურაცხყოფა ამის ნაცვლად მომდის ცრემლები ყელში მახჯობს ეს ბურთი რო გეჭირება და ერთი სული გაქვს რომ გაიქცე დაიმალო რომ იქვე ბღრიალი არატეხო, ხო? ესეც ხომ პროგრამა ჩვენში არსებული პროგრამა რეაგირებისა ამა თუ იმ სახეობის სტრესზე. და თქვენ წარმოიდგინეთ, ხო? იმ შემთხვევაში უყურეთ ჩვენ ადამიანები რამდენს მუშაობთ ხოლმე იმაზე რომ აი ოკეი რაღაცა ჩვევა მაქვს და ამ ჩვევისაგან განთავისუფლება მინდა, აი ეს ჩვევა მინდა რომ ჩავანაცვლო ახალი ჩვევით, ხო? ახალი ჩვევა რომელიც შენ გინდა რომ გამოიმუშაო, ეს არის ახალი ნეიროქსელი ვს, ხო? ანუ წინააღმდეგ ძველი არასასურველი ქმედებისა, ანუ ძველი პროგრამის, ანუ ძველი ნეიროქსელისა. და რისგან უნდა შეიქმნას ის ახალი ნეიროქსელი, თუ კი არ გამომუშავდება ახალი ნერვული უჯრედები? შესაბამისად, როგორ სწორედ ამიტომ არის ასეთი ძალიან ძნელი ზრდასრულ ადამიანებში ახალი ჩვევების ჩამოყალიბება? იმიტომ რომ მასალა არ არის საშენი ამ ახალი პროგრამის დასაწერი, მელანი არ არის, ხო? ასე რომ ვთქვათ, აი რაც არ უნდა გინდოდეს, აი დაწერილია წინადება, წავშალი, არ მომწონს და მოვაშორვეს, ხო? და ახალი უნდა დავწერო და სად არის? არ არის, ხო, დასაწერი მასალა. და ეს ჩვენი სეროტონინი ამაზეც ახდენს ზეგავლენას და აი ამ ნეიროპლასტიურობას განაპირობებს ჩვენი ნერვული სისტემისა და ნერვული უჯრედების წარმოქმნას, ხო? ნერვულ სისტემაში საშენი მასალის არსებობას განაპირობებს. და როდესაც ადამიანს აქვს უყურეთ სტრესისადმი მდგრადობა და გამოწვევებისადმი მდგრადობა და უყურეთ რა ხდება, რაღაც მოხდა და აი ძალიან უბრალო მაგალითს მოვიყვან, ხო? ადამიანი მიდიოდა ქუჩაში, რაღაცას წამოკრა ფეხი, დაეცა, ну, რა თქმა უნდა, თავად დაცემის ფაქტი არასასიამოვნოა და რაღაცას მიერტყავ და გეტკინება ადამიანს, ხო? მაგრამ თუ კი მასში არის
დაბალი სერატონინი, ანუ სერატონინული აქტივობა არის დაბალი, ხო? იმ შემთხვევაში მას ეს ძალიან შეაწუხებს. ვაიმე როგორ შერცხვება და ვაიმე იქ ხალხმა რა იფიქრეს და ვაიმე თავის მოჭრა და ასე შემდეგ, ხო? და აი ეს სულ უბრალო რაღაც არის, ხო? მაგრამ აი ესეც კი გაუხდება სანერვიულოდ. თუ ადამიანში მაღალი სერატონინული აქტივობა, ოკეი, წაიქცა, ნუ კაი, მეტკინა და რასასიამოვნოა, მაგრამ გავიხედე, გამოვიხედე, ნუ კაი, ვიღაცები თუნდაც იყო და დამცინოდნენ, ხო? და რა მერე? არაფერი, მეც გავიცინე, ეს რა მომივიდა, ავდექი, დავიბერტყი, გავაგზელი გზა და მავიწყდა ეს შემთხვევა. არამც თუ მცხვენია და მე თავში ვატრიალებ, არამედ ოკეი. ხო, აი თუ შეიძლება რა დაურჯებულმა შეახსენოს ასეთ ადამიანს. ანუ უყურეთ ერთი და იგივე მოვლენა და აბსოლუტურად სხვადასხვანაირი სხვადასხვანაირი ის არის რეაგირება ადამიანისა, ხო? ჩემი თქონა გაზიაროთ კიდევ ერთხელ ეს ვიდეო. ჩემი აზრით საინტერესოა და ესეთი სიჩუმე ჩატში არ ყოფილს გასასულები მიზნად. გაზიაროთ თქვენს მეგობრებსაც, რომ მათაც ეს საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაიცნონ. უფრო მეცაც გეტყვით, მე აი ერთი კვირა არ არის გასული, ძალიან არასასიამოვნო შემთხვევა დამემართა, ფაქტობრივად გადაურჩი სიკვდილს, ხო? მოგესენებათ, კერძო სახლში ვცხოვრობ და ერთ-ერთ ფარდულში, რომელიც არის სეზონში, ვინახავ ძაღლების საჭმელს. 4 ძაღლი ყავს, აგერ ღავღავი გესმოდათ, ეხლა დარწმუნებული ვარ. მე არ ვიმიჩნევ ხოლმე, ხო? ვერ მომისმინე სრულად. ხატე, ვისაუბრე ამაზე და ეხლა კიდევ ვაგრძელებ საუბარს, ხო? ხა მთლიან ლექციას თავიდან ვერ მოუყვები დიდი ბოდიშით, ხო? კი, მერე შეგიძლიათ თავიდან უყუროთ და მოისმინოთ და ჩაინიშნოთ ის, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანი იქნება და მნიშვნელოვნად მიიჩნევთ. და უყურეთ რა მოხდა. გავაღე, ყოველდღიურად ვაღებ, ვიღებ ძაღლების საჭმელს, უყრი და გასულ 4 შაბათს წინა კვირაში გავაღე უნდა ავიღო ძაღლების საჭმელი, თმები მქონდა გაშლილი. გამოფრინდა 2 კრაზანა, ესეთი კრაზანები დასახვდნენ. გამოფრინდა 2 კრაზანა, გადამიფრინა თავზე და იბლანდა ამ ჩემს თმებში. და ესე იგი, ვერ თმე ვიფერთხავ ამათ, ისინიც ვერ გამოთავისუფლდნენ და დამკბინეს თავზე. ერთმა მიკბინა კლავში, ამ ორმა თავზე დამკბინა და ну, მე ხა ერთი ნაკბენი არაფერს არ მიზავდა და უკბენია და არაფერი ალერგიული არ ვარ და ასე შემდეგ, მაგრამ 4-5 ნაკბენი ვიცი რომ უკვე საშიშია. და ну, ვიცი რომ უკვე მზად ვარ რომ რაღაცა ძალიან არასასიამოვნო მელის და შესაძლებელია თუ დროზე არ მოვიდა სასტრაფო, ბაკა, ხო ხელიც დაუკნიო ამ ცხოვრებას. ოკეი, შევედი სახლში. მიჩა მეგობარი გავაღვიძე, მეთქი ესე მოხდა, გამოიძახე სასტრაფო და მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი მიმძიმდებოდა მდგომარეობა, ეს მოქმედებდა იქ გაწითლება, იქ საშინელი ქავილი, მე შესიება დაიწყო და თქვენ იცით, რომ სასუნთქი გზებით სივდება, ხო? და მიუხედავად ამისა, რომ ფიზიკური მდგომარეობა ასეთი მძიმე იყო, ხო? არ გამთიშვია გონება, არ ჩავანგრინვარ პანიკაში, შვიდათ ვიყავი, ვიცოდი რომ სასტრაფო მოვა, მართლაც ძალიან სწრაფად, 3 წუთში მოვიდა სასტრაფო, დამიდგეს გადასხმა, გამიკეთეს დექსამეტაზონის უპრასტინი, ასე შემდეგ და ნუ გადამიყვანეს მე საავადმყოფოში და ფაქტობრივად სიკვდილს გადავურჩი, ხო? და ნუ იმ დღესვე გამომწერეს. და რატომ გიყვებით ამას? ეხა აი დაბალი სერატონინული აქტივობის ადამიანს რომ ასეთი რაღაც გადაახდომოდა თავს, ხო? დარწმუნებული ვარ, მას შეეშინდებოდა ეზოში გასვლა და ნებისმიერი მწერის დანახვაზე დაემართებოდა ელეთმელეთი, რასაც ქვია, ხო? რა თქმა უნდა, რაღაცა უსიამოვნო შეგრძნებები ხა. უყურეთ ორგანიზმს, ფიზიკურ სხეულს თავისი ის აქვს, თავისი ინსტინქტები აქვს და შენგან, შენი გონებისგან და აზროვნებისგან დამოუკიდებლად ის ცდილობს თვით გადარჩენას და რაც მისთვის საშიშია, იმაზე გეუბნება რომ არ ეს არ გააკეთო და ჩვენ ვიცით ბევრი ადამიანი რომელსაც ესა თუ ის ფობია აქვს და ფაქტობრივად თავის თავს სიცოცხლეს უკრძალავს და თავისი სახლიდან გარეთ გასვლაც კი ეშინიათ, ხო?
ახლა მე მაგის ჩიტი ვარ, რომ მაგის უფლება მივცე ჩემს ორგანიზმს, რომ ესა მეთქი არა, აი ჩაულებ ჯერის ბზიკები გუშინ წინ მას ვქენით, გავა ნეიტრალეთ, ხო, გამოვიძახე სპეციალური სამსახური, ეს მოშეწამლეს ბუდეები და ასე შემდეგ, აღმოაჩინეს მოანგრეს და აღარ არიან, მაგრამ მანამდეც გავდიოდი, დიახ, ცოტა ხანი გარეთ გავჩერდები, მერე რა რომ ისინი იქ სადღაც დაფრინა, მერე რა რომ რაღაცა ახლა ბუზიც რომ გამიბზულებს, ცოტა ესე იძაბება სხეული, არა, მე იმის უფლებას არ მივცემ, რომ ეს შიში გამიჭდეს შიგნით, ხო? რამ მომცა ასეთი და არანაირი ის რომ ვაიმეს რა გადავიტანე და შეიძლება აბსოლუტური მიმღებლობა მაქვს იმისა რომ მოკვდავია ადამიანი და შეიძლება მოკვდე აბსოლუტურად მაქვს ამის მიმღებლობა და აბსოლუტურად აი ნერვული სისტემის ჩემი მაგალითი მომყავს ხოლმე იმიტომ რომ აი რაც ჯერ ერთი სხვაზე ლაპარაკი მაინც ადამიანს მიზანშეწონილად არ მიმაჩნია და აი რაც პირადად მაქვს განცდილი გამოვლილი და აი ესეთი მართლა ყველა მხრივ ხო რომ აი რას გაძლევს რა არის საშუალებას გაძლევს რომ არ დაიბნე რომ პანიკაში არ ჩავარდე რომ შემდგომ ფობია არ ჩამოგიყალიბდეს რომ საღად აზროვნების საშუალება შეინარჩუნო და ეს გაძლევს უფრო გადარჩენის საშუალებას ვიდრე რაღაცა პანიკური ფათიფუთი ხო რა ასეთი არ ვიყავი მე ყოველთვის რისკე მიმყავს ახლა მიხვდებით ხო აი ის ძველი ნეიროქსელები თუნდაც ის რომ აი ეს მოხდა და ვაი მე ხა შეიძლება რაღაც მომივიდეს შეიძლება მოკვდე და ამიტომ პანიკაში უნდა ჩავარდო და ისტერიკა დავიმართო ხო ა ეს ნეიროქსელი ეს ნეიროქსელი ხო ხوارსებობს ადამიანში და ამის განეიტრალება და ამის ჩანაცვლება ამ ძველი ნეიროქსელის ძველი პროგრამის წაშლა ფაქტობრივად ხდება არფითი ტექნიკის მეშვეობით და მე პირადად ხო აი ის ჩვეულებრივი რიგითი ა კი ბატონო კი ახლა ყოველთვის მქონდა გარეგნობა მაგრამ გარეგნობა რაც მოგცა ღმერთმა გაქვს ეს არანაირი შენი დამსახურება არ არის ჩემი აზრით, ხო? აა რაღაცა აი რიგითი პანიკიორი ხალიდან მე შევძელი და ჩემი ნერვული სისტემა გარდავქმენი და კი ბატონო ახლა ვსწავლობთ და ვიგებთ რომ ეს თურმე სერატონინია და ეს თურმე ნეიროპლასტიურობაა და ეს თურმე ახალი ნერვული ქსელების შექმნაა, ხო? სწორედ აი ამ ტექნიკამ, ჩემო ძვირფასებო, არფითი ტექნიკამ მომცა ამის საშუალება. არფითი ტექნიკა არის ის ტექნიკა, რომელიც აი ამ ძველი რეაგირების წეს, ძველ პროგრამას, ძველ ნეიროქსელს შლის. ფაქტობრივად შლის. და ეს და მის ადგილზე შესაბამისად ჩამოყალიბდება ახალი. და ეს ყველაფერი შესაძლებელი ხდება და სრულიად ხელმისა ძდომია ძილის მოწესრიგება მელატონინი არეგულირებს კი ბატონო მაგრამ ამ სერატონინსაც შეაქვს ძილღვი ძილის რეჟიმის რეგულაციაში თავისი წვლილი ასე ვთქვათ ხო მელატონინი ჩაძინებას უწყობს ხელს ვისაც გაქვთ ასეთი პრობლემა, ხო? აი დაიწყეთ, სცადეთ. დაიწყეთ, სცადეთ იმ ელემენტარული რაღაცების გაკეთებით. ოკეი, სწორი პროდუქტების მიღება, რაც დავასახელე, ისევ გავიმეორებ. იქ მასაჟი, იქ მზეზე სეირნობა, იქ პატარა ვარჯიში, იქ დადებითი მოგონებების, თუნდაც დაჯექი და ყოველდღიურად ადექი და გინდა არ გინდა, მოგწონს არ მოგწონს, ჩართე კომედია, უყურე კომედიას გაცილებით უფრო სასარგებლოა, ვიდრე დღევანდელი ტელევიზიის ხმურება დამერწმუნეთ, ხო? ის პირიქით ნეგატიური ემოციების გამომუშავებაზე არის ორიენტირებული. თუ კი თვლით, რომ გჭირდებათ კიდევ უფრო ღრმა დახმარება იმისათვის, რომ აი ის ძველი ნეიროქსელი, აი ამ ნეგატიურ ემოციებზე, ნეგატიურ რეაგირებებზე, ნეგატიურ პროგრამებზე რომ ნეგატიური პროგრამა რომელიც ნეიროქსელის სახით არსებობს რომ
ეს მოიშოროთ განეიტრალოთ, ამისათვის არსებობს ეს სასწაული ტექნიკა. ეს ტექნიკა მართლა სასწაული არის და მთელი ცხოვრება და იმის მერეც მადლიერი ვიქნები ჩემი მასწავლებლისა, რომლისგანაც გავიგე ამ ტექნიკის შესახებ, რომლისგანაც შევისწავლე და თქვენ იცით უკვე რომ IBL აკადემია არის ოფიციალური წარმომადგენელი RPT ტექნიკისა, მის დამაარსებელთან საიმონ როუსთან თანამშრომლობ წარმატებით, ჩვენს ტრენერებს ვამზადებთ და შესაბამისად თუ კი გინდათ აი ეს ღრმა დახმარება, ეს შესაძლებელია. თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ მესენჯერში და ჩვენ უკვე ყავს მომზადებული RPT თერაპევტები, რომლებიც დაგეხმარებიან და ასევე თქვენ შეგიძლიათ რომ შეისწავლოთ და თქვენ თვითონ გახდეთ აი ამ ტექნიკის ამ საოცარი ინსტრუმენტის დაეუფლოთ მას, დახელოვნდეთ და უკვე არა მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ სხვა ადამიანებსაც დაეხმაროთ. სექტემბერში იწყება შემსწავლელი კურსი, თუ დაინტერესდით მოგწერეთ და შესაბამისად დაგაკვალიანებთ, რა ღირს თქვათ მომსახურება RPT თერაპევტისა, რა ღირს შესწავლა, რამდენი ხანი, როგორ ხდება. ეს რეალურად არის ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობა. უყურეთ რა ხდება. კი, შეიძლება ადამიანმა ქცევა შეცვალო, ხო, აი გაიაზრო რომ ჩემი ეს ადეს ქცევა არ მომწონს და შევცვალო. როგორ შევცვალო? აი ამ საკუთარ თავთან ჭიდაობით, ხო? და მეორეა, როდესაც და ან გამოგივა და ან არა ეს ჩანაცვლება. და მეორეა, როდესაც აი ეს ღრმა შინაგანი მუშაობა სამუშაო ტარდება და შენი თავისათვის გასაოცად ის ძველი რეაქცია აღარ გაქვს. მე ხშირად იცით რას ვადარებ, ხო? მე ხა ვისაც სახლში რემონტი გაგიკეთებიათ და გადაგიტანიათ ჩამრთველი, აი იყო აქეთ ხარეზე ჩამრთველი, რომ შედიოდი ოთახში, აქ იყო ჩამრთველი და ახლა გადავიტანეთ სინათლის ჩამრთელს გულისხმობ და აქეთ არის, ხო? და ხო გადაიტანეს ჩამრთველი. მაგრამ რომ შედიხარ პირველი პერიოდი, რაღაცა ავტომატურად ხელი იქით გაგირბის, ხო? და მე გახსენდება, რომ უფ, არა კაცო, ხო, აქ აღარ არის, აქეთაა ჩამრთველი და მიდიხარ და მე საბოლოო ჯამში ეს გავიწყდება, რომ აქ იყო ჩამრთველი და ახლა იცი რომ აქეთ არის, ხო? აი ასეთი რაღაც ხდება RPT თერაპიით რომელიმე პრობლემური საკითხის დამუშავებისას. ფაქტობრივად აი აქ რო იყო ჩამწვილი და აქ რომ გადმოიტანე, ეს ხდება. და საქციელშიც აი იგივე სიტუაცია, რაშიც ადრე ვთქვათ, განერვიულდებოდი, გეწყინებოდა, რაღაცა ნეგატიური ემოციები დაგეუფლებოდა და აი აქ ხომ და გაბრაზებულიყავი და რაღაცა და არ მემართება. შეიძლება რაღაცა ესე ძველი ინერციით, როგორც ეს ხელი რო წავა, რომ აქავანთო, მაგრამ უი არა, აქ არ არის და აი ესეთი ეფექტი აქვს რეალურად. ესეთი ეფექტი აქვს რეალურად. ნებისმიერ შემთხვევაში შემოძვირფასებო ცხოვრების სტილის ცვლილება, ხო, გახსოვდეთ, რომ ეს არის ქმედების ცვლილება. ქმედების ცვლილება შესაძლებელია იმ შემთხვევაში, თუ მოხდა პროგრამის ცვლილება. და პროგრამის ცვლილება კიდევ არის ძველი ნეიროქსელის დაშლა და ახალი ნეიროქსელის ჩამოყალიბებისათვის ხელი შეწყობა. ახალი ნეიროქსელის, ახალი პროგრამის ჩამოყალიბება, ხო? ამიტომ მე გირჩევთ, რომ გქონდეთ ძალიან მკაფიო დეტალური გეგმა. ძალიან მკაფიო და დეტალური გეგმა. რა მინდა რომ შეცვალო, რა მინდა რომ ჩავანაცვლო. ხო, ის კი არა რომ რაღაც არ მომწონს და არ ვიცი რა არ მომწონს, ხო? ის კი არა რომ არ ვიცი რა მინდა, ну რავი, რაღაცა მინდა და რომ არ მაქვს ეს სხვების ბრალია, ხო? არ ვიცი, დიდი სახლი მინდა და არ მაქვს და იმის მაგივრად რომ მე თვითონ ვიზრუნო, ხო, ამაზე. თუ დავფიქრდე ფული როგორ ვიშოვო, სახლი როგორ ავაშენო, ამაზე ვიზრუნო, გავარდა ბრაზო, რომ არ ვიცი, ვიღაცამ არ ამიშენა ეს სახლი, არ ვიცი, мама იქნება
მეუღლე იქნება, საყვარელი იქნება, ძმა იქნება თუ დათუ სხვა ვინმე, ხო? რა გინდა რომ გააკეთო, რა გინდა რომ შეცვალო, ეს გაიაზრო პირველ რიგში და მერე დაიწყო ამ ცვლილებების დანერგვა და ყველა ის ცოდნა, ყველა ის ინსტრუმენტი, დაწყებული ცხიმიანი თევზის ჭამით, იმიტომ რომ სერატონინი ქონდეს და დღეს არ ვიცი რაღაცა თუნდაც შმოტკაში ფულის დახარჯვას, ხო, ეს არის იმწუთიერი იმპულსური სიამოვნება, რომ ის ფული გადადო და რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი გააკეთო, არ ვიცი, ეს ისწავლო, ის ისწავლო, მაღალანაზღაურებადი სპეციალისტი გახდე თუ კარგი ბიზნესმენი გახდე თუ რაღაც, ხო? აი, რაც ინსტრუმენტი არსებობს, ყველა ეს ინსტრუმენტი მოსინჯე, გამოიყენე ყველა ის ცოდნა, იმიტომ რომ რეალურად, აბსოლუტურად ყველა ინსტრუმენტი არსებობს იმისათვის, რომ შეცვალო რისი შეცვლაც გინდა. რასაც გისურვებთ, საკუთარ თავსაც უსურვებთ და თქვენს გისურვებთ ჯამოძირფასებო. თუ არის კითხვები, მოდი ახლა მომწერეთ კითხვები. თუ არა და დავასრულოთ ჩვენი ჩართვა, ჩემი თხოვნა იქნება, რომ მესამეთაც გააზიარეთ მარემ ეს ვიდეო. და ბოლოს მიწერია, ხო? მაშინ როდესაც აქტიურად მუშაობთ საკუთარი ჩვევის გარდაქმნაზე, საკუთარი ქცევების გარდაქმნაზე, ხო? ანუ უყურეთ, როგორც უკვე ვთქვი, ძველი ნეიროქსელი მის მიხედვით არ მუშაობთ, ახალი ნეიროქსელია ჩამოსაყალიბებელი, ხო? ამ პერიოდში, აი მინიმუმ 2 თვე მაინც, ხო? აი ამ რაც სეროტონინის გამომუშავებაში გეხმარება, ხო? იმ რაღაცებს აკეთებ. ოკეი, დაიხმარე არფითი თერაპია, დაიხმარე კიდევ სხვა, კიდევ ბევრი კარგი ინსტრუმენტი არსებობს, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პერიოდში თქვენს თავს შეუქმნათ მაქსიმალურად კომფორტული გარემო, ხო? რომ რაც შეიძლება ნაკლები სტრესი იყოს. მე მესმის, რომ კი ბატონო, ცხოვრება თვითონ სტრესებით სავსეა, მაგრამ ჩვენ თვითონაც კარგად ჯიბრულად ვიმატებთ ხოლმე ამ სტრესებს, ხო? მაგალითად, ნუ დაგეგმავ ამ ორთვეში გადაადგილებას, სადღაც წასვლა წამოსვლას, ხო? ნუ დაგეგმავ ამ ორთვეში რემონტს, მაგალითად, ან არ ვიცი, რაღაცის დიდის გაყიდვას ან შეძენას, იმიტომ რომ უყურეთ, ჩვენ სტრესი გონია მხოლოდ ცუდი რაღაცა, რეალურად ნებისმიერი დიდი ცვლილება უკვე სტრესია, თუნდაც დადებითი, ხო? და უყურეთ, როდესაც გეგმავ, რომ აი ავიღე მინიმუმ 2 თვე, ჩემს თავზე ვმუშაობ, იქ დიეტით, იქ ვარჯიშებით, იქ არფითი თერაპევტის დახმარებით, იქ დაგეგმარებით, ამით, იმით, შევხედავ რა გამომდის, რა არ გამომდის, რას მაძლევს ეს ყველაფერი და ამ პერიოდისათვის თქვენს თავს გამოუყავით მშვიდი გარემო, თქვენს თავს დაეხმარეთ. დავასრულებთ ჩემს ჩართვას იმ სიტყვებით, რომ ჩვენ ყოველთვის გონია, რომ აი ვიღაცა უნდა ისრუნოს ჩემზე, ხო? რატომ გონია? ალბათ იმიტომ, რომ ბავშვობაში მშობლები და აღმზრდელები ზრუნავენ, ხო? და დაბადების დღის მოწყობაა თუ თმის შეჭრა თუ ლამაზი კაბის ყითვა, თქვათ, ამას სიტყვაზე დედა აკეთებს, ხო? და რაღაცნაირად მერე რომ ვიზდებით, ველოდებით, რომ ვიღაცა უნდა იზრუნოს ჩვენზე, ვიღაც სხვა უნდა გაგვიფრთხილდეს, ვიღაც სხვა უნდა, როგორც ბავშვობაში დედა გვაძალებდა, ოკეი, 8 საათზე ადე კიცხვის ნახევარზე სკოლაში უნდა იყო, ეხა კბილი გაიხეხე, ეხა დავალებაში ამოწმე და მერე რომ ეს ყველაფერი თავად უნდა გააკეთოს ადამიანმა და უკვე თვითონ არის ზრდასრული ადამიანი, თავისი თავის დედაც, მამაც, მასწავლებელიც, კონტროლიორიც, უფროსიც და უმცროსიც, ხო? ეს გვავიწყდება ხოლმე და ისე ველით, რომ აი ვიღაც გაგამხიარულებს, ვიღაც გაგართობს, ვიღაც დაგეხმარება რელაქსაციაში, ვიღაც დაგეხმარება ფულის შოვნაში. ვიღაცამ უნდა სიურპრიზი მოგიწყოს, ვიღაცამ უნდა გასიამოვნოს და ჩვენ თვითონ ვართ ჩვენი თავისთვის უკვე ზრდასრულ ასაკში, აი ეს დამხმარეც, გამრთობიც, სიურპრიზის მომწყობიც,
კი ბატონო, თუ ვიღაცა გამოჩნდა ისეთი მეგობარი იქნება, თუ საყვარელი ადამიანი, ნათესავი თუ კოლეგა, რომ რაღაცა კარგი გაგიკეთა, ხომ დიდი მადლობა ამას რაჯობს, მაგრამ შენ ჯერ თავო და თავო, მერე ცოლო და შვილო, ასეთი ქართული გამონათქვამი არსებობს და ბიბლიაში წერია, შეიყვარე მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი, ანუ ისევ და ისევ. ისწავლე საკუთარი თავის სიყვარული, ჭეშმარიტი სიყვარული, ჭეშმარიტი ზრუნვა და მაშინ უკვე აღარ დაგჭირდება ეს სხვებისაგან, უკვე აღარ იქნება რომ დამეხმარეთ, იზრუნეთ ჩემზე, ხო? ამას და უყურეთ, ის კი არ იქნება რომ აი მე ზრუნავ ჩემს თავზე და სხვები არ ზრუნავ, პირიქით მოხდება ის სხვები მერე ავტომატურად იწყებენ ამ ზრუნვას და აი შიგნით რო ლაგდები, მერე გარედანაც იწყებს ცხოვრება დალაგებას, რასაც ყოველ ჩვენთაგანს ვუსურვებ ჩამოძირფასება. მადლობა დროებით, მადლობა გაზიარებისთვის და ალბათ მომდევნო კვირაშიც დავაანონსებ მუზა რომ მომივა რამე საინტერესო თემით. დავაანონსებ და გავაკეთებ ჩართოს, რა თქმა უნდა, თუ კი თქვენი სურვილი და ინტერესი იქნება. ყველაზე მაგარია, როდესაც საკუთარი თავით უზრუნველყო შენი სურვილები და მოთხოვნილებები, შეიძლება კი აბარა, ეს არის თანასწორად თვითკმარი ადამიანი. და ეს არამხოლოდ მატერიალურ სურვილებზე და მოთხოვნილებებზეა საუბარი, არამედ რეალურად არამატერიალური უფრო მძაფრი სურვილი გვაქვს ხოლმე და არამატერიალური მოთხოვნილებების დაკმაყოფილება შინაგანი და უკმაყოფილებელისა იქნება ეს, რაც ვთქვი, ზრუნველობა, ჭეშმარიტი სიყვარული, ჭეშმარიტი მიმღებლობა, ხო? ჭეშმარიტი თავდაჯერებულობა. ის კი არა რომ ოკეი, თუ კი ეს ქალი ან კაცია ჩემს გვერდით თავდაჯერებული ვარ და თუ არა და არა, ან თუ კი დიდი დიდი მანქანა მყავს თავდაჯერებული ვარ და თუ არ მყავს, მაშინ ჩმორი ვარ, ხო? ეს კი გარედან რაღაც ყავარჯნები კი არა ნივთებისა და თანხლებლების სახით, არამედ ჭეშმარიტი შინაგანი თვითკმარობა. მადლობა და დროებით. ვისაც არფითი თერაპია დაგაინტერესდათ, თუ როგორ თქვა სწორად, მოგწერეთ. და ის ხვალ ბოლო დღე არის ჩემი ახალი მარათონისა და მომეწყობა, თქმა ბარე მამასაც ვიტყვი. ესე იგი, 1 სექტემბრიდან ვიწყებთ 30 დღიან მარათონს, წარმატების ინჟინერია, სწორედ აი ამ დადებითი სასურველი ჩვევების ჩამოსაყალიბებლად. 30 დღიანი მარათონი, ანუ ყოველ დღე პატარ-პატარა ვიდეოები მოგეწოდებათ. და ეხლა არის ფასდაკლება, ხვალ არის ბოლო დღე ამ ფასდაკლების, 200 ლარის ნაცვლად 25 ლარად შეგიძლიათ რომ ჩაერთოთ ამ მარათონში. ვისაც გაინტერესებთ, ესეც მოიწერეთ და შესაბამისად დაგაკვალიანებთ, ვიცი რომ ბერმა თქვენთაგანმა უკვე შეიძინა და უკვე იყიდა. მადლობა და დროებით.